Sherlock Holmes-ი არის დღეს ჩვენთან უმრად. ბევრი შეკითხვა გვაქვს თქვენთან. მოკლედ საქმე იმაშია, რომ ეს ყველაფერი, ანუ ეს აქცია, რომელმაც მოიცვა მთელი ქალაქი და მალე კიდე უფრო აქტიურ სახეს მიიღებს, ეძღვნება ოლიმპიადას, ხო, რომელიც ჩატარდება ცოტა უფრო მოგვიანებით, თებერვალში, მაგრამ სანამ თებერვლამდე მივალთ, რაც უფრო მეტი. ხო, თებერვლის ბოლოს, სავარაუდოდ. თებერვლის ბოლოს ჩატარდება ოლიმპიადა, თუმცა უკვე დღეიდან ყველას, ვინც არის მეორე და მე-11 კლასში, შეუძლია შემოვიდეს ჩვენს გვერდზე, შერლოკ წერტილიჯი და დარეგისტრირდეს გაიარო. მაშინ მოდი მე წარვადგენ ჩვენ სტუმრებს და მერე უკვე მართალია პასუხი გაგვეცა რაღაც გარკვეულ კითხვებზე, მაგრამ უფრო ბევრი ვისაუბროთ. რუსკა ჯიქია, მოსწავლეთა თავისუფალი ოლიმპიადის შერლოკი კოორდინატორი, ზურა ბალანჩივაძე ბლოგერი, ფოტოპროექტ შერლოკის მონაწილე, ბექა ადამაშვილის სცენარისტი, შერლოკის სათავგადასავლო აპლიკაციის ავტორი, ალექსანდრე ბორკიფანიძე მწერალი და ტელეწამყვანი და ლაშა გიგაური ფოტოგრაფი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, ეს ცოტა დაგვიანებული დილამშვიდობის ის იყო, მაგრამ არა უშავს. ჯერ დავიწყოთ იდეით. როგორ წამოვიდა საერთოდ ეს იდეა შერლოკამდე? ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობდით, რა შეიძლებოდა მოსწავლეებისთვის ყოფილიყო ყველაზე ცნობილი, საყვარელი, ასოცირებული გამჭრიახობასთან, განათლებასთან და ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ეს? შერლოკი, ყველას უხდება შერლოკი. ძალიან გიხდება. მადლობა დიდი. მეც მომწონს. კი, ძალიან გიხდება მართლა. ხო, შეგაწყვეტინათ. მივედით იმ ამბავდე, რომ ყველაზე გამჭრიახი პერსონაჟი ავირჩიეთ, ყველაზე ცნობილი წიგნი, რომელსაც ყველა კითხულობს, განსაკუთრებით იმას აქვს, როცა ბავშვები არიან სკოლაში და რაც მთავარია, კიდევ არსებობს სერიალი, რომელსაც ძალიან დიდი ყურებადობა აქვს, ძალიან პოპულარულია და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ შერლოკი გამჭრიახია და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ გამჭრიახ პერსონაჟამდე მივსულიყავით. რაც შეეხება პრეკამპანიას, გვინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან სახალისო, შევსულიყავით განსხვავებულად ბაზარზე, სწორედ ამიტომ ავირჩიეთ ფოტოპროექტი, რომელიც იქნებოდა ინტერაქციული, საინტერესო. ამ ფოტოპროექტში ჩაერთო 20-მდე სხვადასხვა პროფესიის და ასაკის ადამიანი, ყველა ცნობილი ადამიანი, მათ შორის ორი მონაწილე ახლა აქ არის. ყველა ეს ადამიანი ჩაერთო აბსოლუტურად უანგაროდ, იმიტომ რომ მათ ჩვენთან ერთად ჯერათ და აცნობიერებენ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გავუწიოთ პროპაგანდა იმას, რომ ახალგაზრდებმა მიიღონ განათლება, წაიკითხონ მეტი, იყვნენ გამჭრიახები და განათლებასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დააკვირდნენ დეტალებს იმისთვის, რომ იყვნენ შერლოკივით გამჭრიახები. და გარდა შერლოკისა კიდევ რითი განსხვავდება სხვა კონკურსებისგან ეს ოლიმპიადა, თუ არის რამე ესეც? ხო, სტანდარტული ოლიმპიადა ჩვენ ბავშვობაში როგორიც იყო, ყველას ახსოვს ალბათ, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ აქ სხვა რაღაცასთან გვაქვს, ხო, საქმე და სხვანაირი სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე ნამდვილად. პრეკამპანიითაც ეს ყველაფერი გამოჩნდა. ასევე ჩვენ გვაქვს აპლიკაცია, რომელზეც ბექა ისაუბრებს და რაც შეეხება განსხვავებულობას, არ მინდა რომ მომხმარებელმა სწორად გაიგოს, რომ ეს ტესტები იქნება აბსოლუტურად რელევანტური ბავშვის ასაკისთვის, შესაბამისი იქნება ძალიან ორგანიზებული და რაც მთავარია, უნდა გამოიყენონ ის ცოდნა სწორად, რაც მიიღეს სკოლაში პროგრამის შესაბამისად და დააკვირდნენ და აღმოჩინონ უფრო მეტი. მაშინ მოდი გადავიდეთ უკვე მონაწილეებთან და აპლიკაციის შემქმნელთან. ამ აპლიკაციაში რა ელოდება? მე გუშინ ძალიან მინდოდა რომ მომეძებნა და ეტყობა გამჭრიახი ვერ აღმოჩნდი და ახლა შემილია პრინციპში დავნებდე, იმიტომ რომ რატომღაც ცოტა დრო მქონდა და უცბად ვერ მოვძებნე. პირველ რიგში აი რუკას ხედავთ ხო, სადაც არის ქუდები თუ ეს რა რუკა? ეს ფოტოპროექტი არის, მე მგონი ჯერ კი, ეს არის ფოტოკონკურსი. 6 ლოკაციაზე თბილისში, როგორც ხედავთ, რუკაზე აღნიშნული არის, უნდა მიხვიდეთ. ქუდები და გადავიღოთ ფოტო. ქუდი, თქვენ დარწმუნებული ვარ, საკმარისად გამჭრიახი ხართ იმისთვის, რომ ეს ქუდები აღმოაჩინოთ 6 ლოკაციაზე ჩვენს პარტნიორებთან. კი, ეს არის თავისუფალი უნივერსიტეტი. მიაგნებ თავისუფალ უნივერსიტეტს, იქ ბიბლიოთეკაში დაგხვდება შერლოკის ქუდი. ასევე გვაქვს წიგნის სახლში პეკინზე, ბიბლუს გალერეაში, მაკდონალდში, მარჯანიშვილზე, ყავის სახლში გლდანში, არმიდა რომელიმე გამორჩეს და რაც მთავარია პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გუდიაშვილის 7 ნომერში. მოდი აპლიკაციაზე ვთქვათ ერთი ორი. რაც შეეხება აპლიკაციას, რომ გეპოვათ გუშინ, მე არ გამ პრინციპში გამიკვირდებოდა, იმიტომ რომ მაგას გამჭრიახობა არ უნდა, მაგას უნდა ჯადოქრობა გუშინ რა გეპოვათ, იმიტომ რომ არსებობს. ჩე, აპლიკაცია გაეშვება ხვალიდან, უკვე დღეს არის ეგრეთ წოდებული პროლოგი, დაიდება საღამოს პირველი მინიშნება, რომელიც დაეხმარებათ მე მოსწავლეებს და არამხოლოდ მოსწავლეებს, ეს მარტო მოსწავლეებისთვის არ არის, შეუძლია ნებისმიერ
გაერთოს. Da ekhmarot ukebtnat aplikatsiashi rom gaerkvnen. Es ikneba ikneba ki arda printsipshi aris ukve ambavi aseti rom daikarga Watsoni. Magram ar dakargula misi ponis imedi, imetam rom Watsons ezebs Sherlock Holmes, imto Sherlock Holmes ratganats ezebs mistvis tsnobilia rom ar arsebobs kvali, damnasha romels artoebs kvals. Da mistvis nebismer damnasha vi aris diletanti. Da twins chaertoba am tamashi mosstavleebi unda iqven imdenat gamtriakhebi rom khariaoban Sherlocks da khanda დაიხმარონ, იმიტომ რომ შერლოკი ჩამოდის საქართველოში და მისთვის უცხო გარემო არის, აი არიცის რაღაც ნამყოფი არ არის ზოგიერთ უბანში, არ ზოგიერთ ქალაქში. ფანტასტიკური. შერლოკ კრიმინალი შეამციროს ამ მომენტში. შერლოკ კრიმინალის მდგომარეობა იყოს შესანიშნავი, კი გვაქვს ჩვენ შესანიშნავი მდგომარეობა კრიმინალის, მაგრამ მაინც მე მგონი არ შერლოკი შეეცდება გაზარდოს ლიტერატურის მნიშვნელობა საქართველოში. ხო, დაიხმარ არა მხოლოდ კრიმინალის არებრძეს ასევე უციგნურობას. ხო, ეს ფრაზა სიტყვა არ უნდა მეთქვა, მაგრამ ახსენეს ებრძვის ან ეცდება განათლოს ადამიანები რომლებიც ითამაშებენ ამ თამაშს, მაგრამ ამ თამაშს არ აქვს ეს ამბიცია რომ ადამიანები განათლოს, უფრო გასართობია ისინი ვინც უკვე განათლებულები არიან, მაგრამ შეუწყობს ამ თამაშით მიწოდება ინფორმაციის. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ნიმუში მოტანილი არის, შესაძლოა გავუშვათ მე თქვენ გეკნებათ ალბათ საშუალება რომ თქვენს გამოიცნოთ. აქ არის დაშიფრული სხვადასხვა ლოკაცია თბილისისა და საქართველოს მასშტაბით მთლიანად და არა მხოლოდ ეს ლოკაციები, არამედ ის პერსონაჟები, ის ადგილები, ის თავშოთ ქალაქები, რომელთაც მოსწავლეები გადიან სასკოლო პროგრამაში, რომ არა მხოლოდ თბილისი გავაცნოთ შერლოქს, მოსწავლეებსაც გავაცნოთ თბილისის გარეთ, რაც არის ის. ანუ შერლოკი და მოსწავლეები ერთად სწავლობენ რაღაცას. და რაც ისიან, ხო, არა მხოლოდ მოსწავლეები, ხებიც. თამაშ-თამაშით. თამაშ-თამაშით. და სტუენასტუენით შენ. ზურა არა მხოლოდ სტუენასტუენით ფოტოპროექტში ზურამ მიიღო მონაწილეობა, ამის შემდეგ ეს ჩვენი ფოტოპროექტი გახდა ინსპირაცია იმისთვის, რომ არაჩვეულებრივი ბლოგი დაეწერა სათაურით, ასევე ძალიან გამორჩეული სათაურით, მივიღოთ ერთი კოუზი შერლოკი. ერთი კოუზი შერლოკი. მოდი, აი ვკითხოთ მონაწილეებს, რატომ გაგიჩნდა სურვილი რომ მიიღო მონაწილეობა? თავზე მაყურავს მიზეზი. აი ჩენი ქუდია პირადი. აი ყველანაირად ასე ვთქვი, ჩალიჩო პრო გახდეს ჩენ. მოკლედ. აქვე გავაცხადებ რომ ქუდი შენია. რა ხდებოდა? მოკლედ შემეხმიანენ მეგობრები რომ ასეთ პროექტია შერლოკიო და ვინაიდან და რადგანაც შენ გიყვარს რაღაცას ძველებური ტანსაცველებიო და ესე მოძრაობაო, თან რაღაც სახარ გამჭრიახიო. ხო, გამჭრიახიცო. და ნუ მუსიკაც გიყვარსო, ასე თუ ისე ნუ ის რომ და მე რო. ხო, მოკლედ აი აქედა გამომდინარე რაღაცნაირად შევკოწიწდი და დავთანხმდი ფოტოსესიაზე. ძალიან კარგი ადგილი ვიცი თბილისში, ეს არის მე-6 საავტორო სკოლა, სოლოკში მდებარეობს და არის გოთიკური ეკლესია. იშდები ისე მყარ სექციონობა. შიგნიდან არ ვიცი, გარდან ძალიან მაგარი და შიგნიდან არ არის ეგეთი. არის? არა. არის. ხო და მოკლედ აი მანდ ავირჩიე ადგილი, ლოკაციას ვირჩევდი ჩვენ თვითონ და მეთქი ბარემ თუ გავაკეთებთ, თუ აუთენტური გავაკეთოთ ბოლომდე მეთქი და მეც ესე ჩავიცი როგორც ეკადრებოდა მას, იმიტომ რომ ჩემია, ყველაფერი ერთ-ერთი ეს ქუდი იყო, რაც ამათ მიბოძეს და მოკლედ ესე შედგა ეს ყველაფერი და შემდეგ სამსახურში ანუ თანპიარში მოღვაწეობ ჯეპრაში და იქ დამოვალეს რომ რასაც აკეთებ ბოლო დროს ის დაწერეო და მეთქი ერთ-ერთი რაც მომივიდა თავში ეს იმ რუტინისა გარდა იმ რუტინისა რასაც ვაკეთებ იყო ეს რომ ეს პროექტი. ხო, ეს პროექტი რომ თან როგორც კი დავდეს სურათი ეგრევე წამოვიდა ლაიქები რომ რაღა როგორ გავს, ნუ ძალიან ის. და მოკლედ ამან შემაგულიანა რომ დამეწერა და დავფიქრდი მერე და ასეთი რაღაცა კაცთა სახეები შერლოკ ჰოლმსში რაღაც ეგეთი თემა. იმიტომ რომ ჩემი საყვარელი პერსონაჟი ერთი მხრივ შერლოკ ჰოლმსი, ბავშვობიდან რომ მოდის და შემდეგ სერიალმა კიდე უფრო რომ გააცოცხლა და მეორე მხრივ ექიმი ჰაუსი, რომელსაც უკვე ხელმეორედ ვუყურებ, გამეორების სამბავში ძალიან მიყვარს. კი. და ნუ შემდეგ წაკითხულიც მქონდა რომ შედარებები რომ ჰოლმსის ჰაუსია და უოტსონი, უილსონი და 21 და ნუ ასე შემდეგ და ნუ ამასთან დაკავშირებით რაღაცნაირად შევკარი ეს ბლოგ პოსტი რომ შერლოკი ეს არის ჩემი აზრით ეს არის ყველა ჩვენი ადამიანის პროგრამა მაქსიმუმი, რა თქმა უნდა, ეხა ყველა ნიჭის ამბავია საბოლოო ჯამში. ბინადონეზე განავითარებს ამ თავის შესაძლებლობას. მაგრამ ეგ არის ჩვენი პროგრამა, ჩვენი ადამიანის პროგრამა მაქსიმუმი რომ
რეალურად მივიწრაფოთ იმისკენ, რომ მართლაც დავინახოთ იმაზე მეტი, ვიდრე ხედავენ სხვას. ანუ როგორც ინგლისურად არის think outside the box. ალექსანდრა, ჩვენი მაყურებლების უმრავლესობა ალბათ იცის იქიდან, რომ კვირაში ერთხელ ურჩევს მათ რა უნდა წაიკითხონ, ხო? შესაბამისად, ამ პერსონაჟთან შენი დამოკიდებულება ძალიან საინტერესო იქნება. რაღაცეებს, ხო? ვცდილობ ხოლმე თან ერთ წუთის განმავლობაში. ხო, შერლოკი ჩემთვისაც საყვარელი პერსონაჟია, ამაში არ ვიქნები ხ გამორჩეული, ისევე როგორც ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ვინც ბავშვობაში წაიკითხა, მაგრამ თავი რაც არის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთესო სიმბოლო იმისთვის, რომ ბავშვებში, ბავშვობიდანვე გავაჩინოთ ძიების სურვილი, ფიქრის სურვილი, აზროვნების სურვილი, სწრაფვა, რაღაცნაირი ლტოლვა იმისკენ, რომ შეიმეცნონ უფრო მეტი და შემდეგ ეს შემეცნება და ეს ცოდნა გამოიყენონ თავისივე სასიკეთოთ. ამიტომ მეც ამოვნებით მოვირგე აი ეს ქუდი. მე ბავშვობაში მახსოვს, როცა წავიკითხე შერლოკი, რომ შემდეგ დავდიოდი ესე რაღაც გაგიჟებული ბავშვები და ადამიანებს მაჯებზე ვაკვირდებოდი და სახელოებზე და ვცდილობდი გამომეცნო წინა დღე წადიყვნენ ამის მიხედვით და ერთი ორი გამომივიდა კიდევაც. შესაბამისად, ასევე იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი პოპულარიზაციას გაუწევს, როგორც თვითონ შერლოკს, ასევე შერლოკი გაუწევს შემდგომ პოპულარიზაციას ბავშვებისთვის შემეცნებას და ამ ხრივ ძალიან კარგი. ვინმეზე მოხდა ისე, რომ დატესტეთ თქვათ აი ბავშვებზე, ან უკვე აღნიშნეთ, რომ არამხოლოდ ბავშვებისთვის იქნება ეს საინტერესო და ასევე სასარგებლო, მაგრამ თქვენ გარშემო ვინც არის თქვათ იყო, რომ სატესტო რეჟიმში სანამ ამდენი ადამიანი გამოცდის საკუთარ თავზე, ვთქვათ, გამოცდა და უკვე ვიღაცამ და რამდენად საინტერესო იყო მათთვის, ვთქვათ, აი ესეთ სახალისო პროცესში რაღაცის სწავლა. რაც მთავარია, ჩვენ მინდა რომ კარგად გავმიჩნოთ პრეკამპანიის ეტაპზე აპლიკაცია, ფოტო პროექტი, ფოტო კონკურსი, რომელშიც ყველა შეუძლია ჩაერთოს, არის სხვა ამბავი, ამბავი იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო ყურებადი, ინტერაქციული სახალისო და საინტერესო. რაც შეეხება თავად ოლიმპიადას, ჯერ არავის არ ვაცნობთ, როგორია ტესტი, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად კონფიდენციალური. პროფესიონალთა ჯგუფი ადგენს ამ ტესტებს. დღეს როგორც უკვე აღვნიშნე, ვიწყებთ რეგისტრაციას ინგლისური ენის ოლიმპიადისტვის. 22 თებერვალს შედგება ეს ოლიმპიადა საქართველოს 16 ქალაქში და ყველა მოსწავლეს მეორედან მე-11 კლასის ჩათვლით შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. სულ რამ ასევე აღნიშნა კაცთა სახეები შერლოკში და მე აუცილებლად მინდა აქვე განმარტო, რომ ჩვენ განსხვავებული სქესის ადამიანები გადავიღეთ სხვადასხვა ასაკის და პროფესიის, რადგან ყველა ჩვენგანშია შერლოკი და ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ უბრალოდ ის და სქესის მნიშვნელობა არ აქვს დარწმუნებული ვარ ზურა ზუსტად ასე ფიქრობს და ცოტა განვიცი რომ ჩვენი ფოტოგრაფია სანამ ყოველთვის რომელმაც გადაიღო არაჩვეულებრივი ფოტოები ჩვენი ფოტოპროექტისთვის და ეს იყო რესპონდენტების დამსახურება რომელთაც ჰქონდათ ძალიან კარგი ენერგეტიკა და აურა ჰქონდათ რა თქმა უნდა ჰქონდა ლაშას პროფესიონალიზმის იდეის პროფესიონალიზმის იმედი უბრალოდ და შეკითხვით რომ არ გადახვიდეთ ლაშას მრჩევნია რომ იმუშაოს და გათავისუფლდეს აი ამ რაღაცა ბორკილებისგან როზის და იქნებ მივცეთ ცივი მე მგონი ერთი ფოტო უკვე გადაიღოს მაგრამ ჩავიგდოს მე ყველა ჩვენი ფოტო Facebook-ში რომ როზე და მოაპროფო. ასე უფრო კომფორტულად იგრძნობს. ერთი სული გაქვს უკვე. კი, აი ფოტოგრაფების ტკივილის ეს არის, რომ ავრო დაამუშავე გამოგვიგზავნე და ამუშავე გამოგვიგზავნე. ჩვენი ფოტოგრაფის ტკივილი ეს არ არის ნამდვილად. მინდა აქვე მადლობა გადავხადო ყველას, ვის ესე უანგაროთ ჩაერთო ჩვენს კონკურსში, ფოტოპროექტში და მონაწილეობა მიიღო, დაგვთანხმდა და მინდა ყველას მოვუწოდო, რომ მივიდნენ ლოკაციებზე, გადაიღონ ქუდი, გამოგვიგზავნონ. ყავს ორი გამარჯვებული, ერთი Facebook ლაიქებით და მეორე ორგანიზატორების რჩეული, რომელიც დასაჩუქრდება ასევე პრიზით. ლაიკერების დიდი რაოდენობის დამგროვებელი მიიღებს პლანშეტს საჩუქრად და თუ გაქვს ტექნიკურად საშუალება რომ გადავიდეთ აპლიკაციაზე და გაქვს თქვენთვის სიურპრიზი და ჩვენ აქვე ამოხსნათ. აი ამას ველოდებოდი. შევამოწმოთ როგორი გამჭრიახები ხართ თქვენ, რაში ჩვენ ეჭვი ფაქტობრივად არ წკვეპარება. იმედი გვაქვს, ეხლა ეკრანზე დავინახავთ, ხო, სავარაუდოდ. იმედი მაქვს ეკრანზე. ეკრანზე დავინახავთ, სავარაუდოდ. ნახავთ ეხლა ჩვენი ტექნიკური ჯგუფი რამდენად გამჭრიახია. ისე ჩვენც არ ვიცით აპლიკაცია და შეიძლება რომ მივიღოთ მონაწილეობა. კი, შეიძლება რომ მივიღოთ მონაწილეობა, ეს არის სიურპრიზი ყველასთვის. არადიო ჩატრიცულიო სამწუხაროდ. შეეშინდათ ეთყობა რომ შევარცხვენდით თუ რატო გადაწყვეტა ესე შეიძლება მორიარტი ამ ყველაფერში გასაგონი ეკრანიდან რომ დაიწყოს ცეპ ლაპარაკი მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ბავშვებს ვერ მოერევა ბოროტი პროფესორი და მათ ვერავინ დააყოვნებს და ხელ შეუშლის ისინი ძალიან არა და ძალიან მინდოდა მეც არა ეს ზეპირად ვერ ახერხებს ხო ვერანაირად ზეპირად არ გამოვა იმიტომ რომ
ვიზუალური ვიზუალ დიდი მნიშვნელობა აქვს შეკითხვის გამოცდას. რებუსები არის ვიზუალური და შესაბამისად ესე ის არის ვაშრე ვერ გავაშრე ესეთი გამოცდები არ არის. გადაეთათ ესეთი არ იქნება. ანუ უფრო ვიზუალზე გათვლილი რომ მარტივად აღიქვან მოსწავლეებმა და არ იფიქრონ ამ ხელ ტექსტები არის და რას ვეკითხა ბოლოში ამოცანა რო არ ხონდა X Y რაღაცა ესენი არ არის. უფრო მარტივი აღსაქმელი და სახალისო გამოცანები რომ პასუხს ოდესაც მიხვდებიან გაეცნოთ თუ არა მინიმუმ გაიღიმოთ მაინც და არ თქვან რომ რას ხარჯავ დროს მე ამდენი მაქვს ასწავლა და ამდენი სამეცადინო რომ არ თქვან ამისთვის არის ესეთი გამოცანები რომ ფონდა საშუალება ეკრანზე მიხვდებით მაგრამ ხვალიდან ისედაც მიხვდებით თუ კი შეხვალთ ხვალ მაშინ აუცილებლად იმიტომ რომ გუშინაც ვეძებდი და უბრალოდ გვერდი ვერ მოგწევდა შერლოკი ქართულად რომ ჩაწეროთ და ინგლისურად ამოგიგდებთ Facebook-ზე ამგვარ ქართული ფონდით წერთ ან ინგლისურად ორივე ერთად უნდა ჩავწეროთ ორივე ერთად რომ ჩავწერთ უოჭველი ჩვენსაც ამოაგდებს მაგრამ ქართულად ნამდვილად ჩვენს Facebook-ზე ვერც მიაგნებთ მე როგორც ვიცი ჩვენ შეიძლება გქონდა საშუალება რომ გაგვეშვა არა უშავს თუ არ გქონდა საშუალება არა ის პრობლემა მასაჭერები ხართ ყველანი მაშინ ყველა შერლოკმა ერთად რო გადავიღოთ ვინც ვიმყოფებით და სტუდიაში ერთი ფოტო უნდა გადავიღოთ ხო კი აუცილებლად უნდა ზურა იყო მომზადებული რომ სელფი გადაკვეყო შერლოკი აი ესე შერლოკი სანშოფი ფოტოგრაფთან მქონდა ესეთი შეკითხვა უკვე გადაღებულ ფოტოებში, რომელი იყო მისთვის ყველაზე საინტერესო და დაწუნებული ვარ ლაშა არ გამოარჩევდა არც ერთ ფოტოს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან საინტერესო რესპონდენტები ყავთ. ყველა ერთმანეთზე საინტერესო. კი აქვს ფართე ფოკუსი, მაგრამ აჰა. ჩავეტიეთ. კი. გავიღიმეთ. ესე ბრიტანული ღიმილი. That picture's ready, Mr. ფოტოს ველოდებით აღან დაუცილებლად იმედი არ დაგვაღალატებს ხო შერლოკი? არა, ხვალ შევიდეთ მოკლედ ამ აპლიკაციაზე, თქვენ წარმატებებს გისურვებთ. სამწუხაროდ დრო აღარ გაგაცილებთ, გავაგრძელებთ კიდე და იმასაც აპლიკაციასაც მოახერხებდით. მოკლედ. უნდა დაგემშვიდობოთ ხოლმე ტელემაყურებლებო, გაიხარეთ, გენაცოლეთ თქვენ. მიიღეთ მონაწილეობა, იყავით გამჭრიახები, განათლდით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხვალ დილის ისე. 17 გამჭრიახობა არ ჭირდება იმას, რომ ვის ნახევარზე ისევ თქვენთან ერთად ვიქნებით. ხვალ, ასე რომ იმედია ხვალინდელ დღესაც ჩვენთან ერთად დაიწყებთ. დროები. კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდე